მოგესალმებით, ჩემო მშვენიერებო, ჩემო კარგებო, მე მოვედი თქვენთან ძალიან მაგარი ინფორმაციით, რომ 10 ოქტომბრიდან ჩვენ ვანახლებთ ჩვენი ტაროს კლუბის მუშაობას და უკვე ვიცი, რომ ჩემო მოსწავლეები, რა თქმა უნდა, ვინც იყავით უკვე ამ კლუბში და ვისაც უყვარს ტარო, ვისაც უყვარს ეზოტერიკა, ვისაც უყვარს ყველაფერი საკრალური, ყველას გეპატიჟებით ჩემს კლუბში, სადაც აუცილებლად თქვენ ძალიან ბევრი ინფორმაციას მიიღებთ საკრალურ ცოდნაზე. და დავიწყებთ ჩვენ მარათონით, რომელიც იქნება იმათთვის ძალიან საინტერესო, ვინც უკვე მუშაობს ტაროსთან, ვინც სწავლობს ჩვენს აკადემიაში, ვინც უკვე დაამთავრა ჩვენი აკადემია, შეიძლება თქვენ მოყვარული ხართ, თვითონ შლით გაშლებს და იმ მარათონში აუცილებლად იქნება ძალიან ბევრი საინტერესო საკრალური გაშლები, რომელიც არსად არ არის არც ინტერნეტში, მარტო ჩვენ აკადემიაში არის. რა თქმა უნდა, იქნება ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია იმათთვის, ვისაც უყვარს ნუმეროლოგია, ტარო ნუმეროლოგია, ვისაც აინტერესებს თავისი პირადი დანიშნულება, ვისაც აინტერესებს თავისი პროგრამები, ანუ უამრავი საინტერესო ინფორმაცია იქნება და მე გულით და სულით ჩემ ცოდნას გადმოგცემ თქვენ დიდი სიხარული და დიდი სიყვარულით გელოდებით.